Kartuli ოცნება 19 აგვისტოს რუსთავში გასამართი აქციისთვის ემზადება კოალიციის ლიდერები მოსახლეობასთან საინფორმაციო ტიპის შეხვედრებს განაგრძობენ. რუსთავის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატმა ზვია ძიძიგურმა ადგილობრივების პრობლემები მოისმინა და მათ კოალიციის საარჩევნო პროგრამა გააცნო. პოლიტიკური გაერთიანება სააგიტაციო შეხვედრებს მთელი ქალაქის მასშტაბით ატარებს. აქცია კი რუსთავში შარტავას მოედანზე 19 აგვისტოს 19 საათზე გაიმართება. სამი 4 წელიწადი ბინები აღწერილი არის, გაზომილი არის. დღესაც ველოდები რომ ორდერი მომცეს. არანაირი პასუხი არ საიდან არის მის. რა უნდა ეშველოს ამ ჩვენ საწყალ ხალხს, ამ დევნილებს, ამაზე სიკვდილით უგვეწერა. აფხაზეთში დახოცილიყვნენ ეს ხალხი და ოსეთში დახოცილიყვნენ. ხო გვერჩივნა ჩვენთვის არა? საქართველოს მაგრატოვის. დღესდღეობით მაგრატოვის. და ერთი პიროვნება გამოჩნდა, რომელიც ეს საქართველოს ესე იგი იმ პრობლემას, ყველა პრობლემას მოუხსნის, რაც კი არსებობს ჩვენი ერისათვის. თელმა უბანმა ჩაიცვა ქართული ოცნების მაისურები. არის ძალიან ისეთი მოლოდინი 19 აგვისტოს მიმართ და ფიქრობ რომ რუსთაველები ძალიან სერიოზულ ამბებსაც მოისმენენ მომავალი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილისაგან.